ექვსი თებერვლიდან ბათუმს ახალი ნომერი 3 სამარშრუტო ხაზი მოემსახურება, რომელსაც ნომერი 2 სამარშრუტო ხაზის ანალოგიური საწყისი და საბოლოო წერტილები ექნება. განსხვავებით ნომერი 2 სამარშრუტო ხაზისგან, რომელიც მოძრაობდა ჭავჭავაძის ქუჩის გავლით, სამარშრუტო ხაზი ნომერი 3 მოძრაობს შემდეგი მიმართულებით: ადლიის დასახლება, ხიმშიაშვილის, გორგილაძის, ბარათაშვილის, ბაქოს, შავშეთის, მაიაკოვსკის, გოგოლის ქუჩები, თამარ მეფის გზატკეცილი, თამარის დასახლება, აფხაზეთის ქუჩა. უკუ მიმართულება იგივე. აღნიშნულ მარშრუტებს შორის იმოქმედეს 13 წუთიანი ინტერვალი. ავტოტრანსპორტში ამბობენ, რომ ნომერი 2 სამარშრუტო ხაზის ოპტიმიზაცია მოსახლეობის მოთხოვნიდან და მარკეტინგული კვლევებიდან გამომდინარე მოხდა. მოსახლეობის მოთხოვნიდან გამომდინარე და ჩვენი მარკეტინგული კვლევების შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ნომერი 2 სამარშრუტო ხაზის ოპტიმიზაცია მომხდარიყო და შექმნილიყო ნომერი 3 სამარშრუტო ხაზი, რომელიც ნომერი 2 სამარშრუტო ხაზის ანალოგიურად საწყის და საბოლოო წერტილები ერთი და იგივე ექნება, ანუ თამარის დასახლება და ადლის დასახლება, ხოლო ნომერი 3 სამარშრუტო ხაზი უკვე იმოძრავებს გორგილაძის ქუჩის გავლით. აღნიშნულ მარშრუტებს შორის ინტერვალი იქნება 13 წუთი.